ბატონ ნიკა, განვაგრძოთ ჩვენი საუბარი სუსთან დაკავშირებით, აი მაინც თქვენ რომ განუმარტოთ მაყურებელს, აი რა მანევრი არის ეს თქვენი დაბარება, ხო, მეხუთე თუ მეექვსე საქმეაო გადატრიალებასთან დაკავშირებით, ჩვენ გვახსოვს ჭიკაიძის დროს ასევე სახელმწიფო გადატრიალების საქმე, ეგრეთ წოდებული საბურავების საქმე იყო, ხომ? აი რა მანევრია ხელისუფლების მხრიდან თქვენი ქვეყნის ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაბარება სუსში საქმეზე, რომელსაც სახელმწიფო გადატრიალების საქმეს არქმევენ? იცით რა, აი რიტორიკულად დავსვამ კითხვას და თქვენმა მაყურებელმაც აი დიდი პატივისცემით თუ თავიანთ თავთან უბრალოდ ამ კითხვას დასვამენ, აი მაინტერესებს უბრალოდ. აი ამ სიგიჟეში მონაწილეობა უნდა მივიღო და უბრალოდ ვიღაცის ხუშტურებზე დაძახებული საქართველოს მოქალაქე, ამ შემთხვევაში მე, თქვენი მონამორჩილი, უნდა გამოვცხადდე? აი უბრალოდ სადაც ვიცი რომ არაფერი ბოროტების გარდა არ ხდება, 100 მილიონ გაზრდილი ბიუჯეტით სუსი დღე-ნიადაგ იმაზე ფიქრობს, როგორ დაამციროს და ფეხქვეშ გათელოს ადამიანის თავმოყვარეობა და ღირსება, როგორ გადაწეროს პროცენტები, შედეგები, როგორ ჩამოართვას წინასაარჩევნოდ ადამიანებს პირადობის მოწმობები, რომ არ მივიდნენ ისინი არჩევნებზე, როგორ ჩაუდო ხელყუმბარები და ცეცხლსასროლი იარაღები ადამიანებს მხოლოდ და მხოლოდ იმ ნიშნით, რომ ისინი არიან უკანონოდ, იმიტომ ისინი არიან ოპოზიციის ამა თუ იმ პარტიის მხარდაჭერები და ეს ყველაფერი ცნობილია ფართო საზოგადოებისთვის, ისიც ცნობილია, რომ არ ვიცი რამდენი 27 თუ 37 ათასი ფაილი არსებობს თუ არა მეტი, რაც ადასტურებს, რომ პრაქტიკულად ყველა საზოგადოებრივი ჯგუფის აქტიურ წევრებს უსმენენ და მთელი დასთა ინფორმაციები და ცნობები აქვთ საქართველოს ცალკეული მოქალაქეების შესახებ და აი ამ უწყებაში უბრალოდ არსებობს რაღაცა ჯგუფი, რომელიც რეკავს და გეუბნება, რომ კონკრეტულ ეთერთან დაკავშირებითო შენ რო იქ იჯექიო რაღაცა კითხვები გამიჩნდაო და უნდა დაგკითხო. მაპატიეთ რა ერთი წუთით რა, ეხა არსებობს ხო ღირსება, არსებობს უბრალოდ თავმოყვარეობა და არსებობს პრინციპული პოზიცია, რომელიც ვალდებული ვარ რომ დავიცვო ეხა ადამიანი გირეკავს და გეუბნება რომ სახელმწიფო გადატრიალების საქმე რომ აქვს აღძრული, ხო, სამი-ოთხი თვის განმავლობაში, სამი თვის განმავლობაში და ჯერ არავის ვერაფერი არ სმენია, არც თქვენ როგორც ჟურნალისტს და არც მე როგორც პოლიტიკოსს და არც თქვენ მაყურებელს, აი ესე უბრალოდ განცხადება გაკეთა და მორჩა გათავდა სამი ადამიანი დააკავეს, ვისთვის არავინ არ იცის, ხო? აი ეხლა ამ ზო კონკრეტული კითხვები გაგვიჩნდა თქვენ კონკრეტულ ეთერთან დაკავშირებითო და არ არსებობს ხახნო რა ამ თამაშის წესებს გავიმეორებ, რაც თავშივე თქვი, ამ უკანონო, ანუ უკანონო დაწესებული სტანდარტის დამკვიდრებაში სულს ამ ბოროტების, არ ვიცი, სამსახურს ვეხმარები როგორც მე ერთი ადამიანი. ამ პრინციპულ პოზიციას გამოვიჩენ და მე ვფიქრობ ეხლა ვინც არ უნდა სხვანაირად გაიგოს, ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რომელიც დიახაც უნდა იქ იქნეს ჩემს მიერ გამოყენებული და ჩემს მიერ ეს გადაწყვეტილება ვფიქრობ არის სწორი. არ შეიძლება უბრალოდ მისცეთ წახალისებული იყოს სუსი, რომ ხვალ ეგ სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელს ან აქტივის ან ლიდერს მით უფრო აი ესეთი ზარებით აშანტაჟებდნენ და ემუქრებოდნენ, ხო? გამოვიდნენ თუ რაიმე სათქმელი აქვთ და თუ კი ვინმე სახელმწიფოს ატრიალებდა და ვინ ატრიალებს სახელმწიფოს ამ ბოლო თვეებისა და წლების განმავლობაში არაერთხელ ძალიან კარგად ვიცით, ის ადამიანები არიან, ვინც მიიტაცა სახელმწიფო. და ის საქმე, რომელიც ვითომ აღძრეს და აღძრეს, როგორც ჩანს, უბრალოდ რაღაცა სპეციფიკური კოდი მიანიჭეს და მორჩა გათავდა, ეს არის მათთვის სახელმწიფო გადატრიალების თაობაზე აღძრული საქმე. საზოგადოებას უთხრან რა ხდება. გამოვიდნენ და საზოგადოებას უთხრან რასთან დაკავშირებით გაჩნდა კითხვები, რომელზეც მე უნდა გავცე პასუხი. მე არ მივალ ამათ ჯოჯოხეთურ სამსახურში, იმიტომ რომ არ წავახალისო ეს მართლაც ბინძური მაღალი თანამდებობის პირები ლილუაშვილის თამადობით შემდეგ მარჯვენიერი ქმედებებისთვის. არ წავახალისებ, ვალდებული ვარ. არავის, ასე ვთქვათ, არ ვეჯიუტები, უბრალოდ ვალდებული ვარ, გესმით, იმიტომ რომ დამამცირებელია ამ ქვეყნის მომავლისთვის, აწმყოსთვისაც, რომ ვიღაცა წარმოუდგენელი გამომძიებელი სუსიდან. დავალები დგირეკავს და გეუბნება, რომ იქ რაღაცა წამოკოტრიალებული მაპატიეთ იქ სამუშაო ოთახში იყო, ესე იგი პოლიტიკოსების გამოსვლებს სკრუპულოზულად უყურებენ და უბრალოდ აი ესეთ იშტაზე, ესეთ ხასიათზე დადგა და არა, ახლა უნდა მივიდე იქა და არ არსებულ კითხვებზე პასუხი გავცე და ამით მივცე შესაძლებლობა ეხლა ქართულ ოცნებას, რომ დალექოს რაღაცა ნაწილში საზოგადოების, რომ ესე იგი ეხლა მელია თუ დადის სუსის დაბარებულზე, მართლა არსებობს ალბათ ხო რაღაცა სახელმწიფო გადატრიალების საქმეზე რაღაცა მტკიცებულებები. გამოვიდნენ და ისაუბრონ. იმიტომ რომ ან ჩვენ თვითონ ჩვენივე ხელშეწყობით ხელს ვუწყობთ, რომ ამ რეჟიმმა სახელმწიფო აი საკუთარი განვითარების უკანასკნელი ნიშნულისკენ წაიყვანოს ჩვენ ყველანი ერთად, მოქალაქეები, ჩვენ თვითონვე ვუწყობთ ჩვენივე პროაქტიური მოქმედებით, ან ვეწინააღმდეგებით უბრალოდ უკანონობისადმი დაუმორჩილებლობით. ეს არის უკანონობისადმი დაუმორჩილებლობა. შეუძლებელია პოლიტიკოს საჯარო გამოსვლის შემდეგ ურეკავდე და ეუბნებოდე იქ შენ ისეთი რაღაცები ილაპარაკე, ეს მიუღებელია და მობრძანდით აბა მოდული შენობაში საჯარო პირდაპირ ეთერში მაპატიეთ, ეხლა უსმენენ თქვენს გადაცემას. პირდაპირ ეთერში არჩევნების დღეს მეგობრებთან ერთად ვიყავი, სადაც აყალბებდნენ უხეშად არჩევნებს თბილისში, ვაზის უბანში და ფიზიკური ანგარიშსწორება მოიტანეს, ხო, პირდაპირ ეთერში. გახსოვთ ხო ის კადრები, არც კი დაკითხულა ის ადამიანი, არც კი გამოუკითხავთ. ამ ქვეყანაში კლავენ ადამიანებს, კლავენ ცეცხლსასროლი იარაღით, მაგრამ ათავისუფლებენ გირაოთი მხოლოდ იმიტომ, რომ ქართული ოცნების წევრია და ყოფილი დეპუტატია ზვიადაური მყავს მხედველობაში. და როდესაც აი ეს კონტრასტია შექმნილი ხელისუფლების მიერ, ამ მასკარადში არა, დანაშაულებრივ მასკარადში მონაწილეობას არ ვაპირებ. ეს არ არის არც სასაცილო, არც კომიკური ვითარება, ეს არის დანაშაულებრივი მასკარადი, რომელსაც ქმნის ქართული ოცნება დღიდან დღემდე და ან იღებ მონაწილეობას ამ ყველაფერში, ან არ იღებ. მთელი ეს სუსი თავისი ათასობით თანამშრომლით, მხოლოდ და მხოლოდ, დიახაც, არის დაკავებული იმით, რომ დევნოს განსხვავებული პოზიცია. პოლიტიკოსები კი არა, აქტივისტები კი არა, მედია მფლობელები, არ ვიცი, ჟურნალისტები, საზოგადოებრივად აქტიური ადამიანები, სამოქალაქო აქტივისტები, 15 წლის ბიჭს და ბავშვს კლავენ, ვითომც არაფერი. ვითომც არაფერი, 15 წლის ბავშვს კლავენ და პოლიციურ სახელმწიფოში, ხო? პოლიცია არსებობს მხოლოდ განსხვავებული აზრის დევნისთვის და არა კრიმინალების დევნისთვის. ისეთი რეჟიმებიც გაგვიგია ქვეყანაში. ის გიორგი, ისეთი რეჟიმებიც არსებობს ქვეყანაში, არა მსოფლიოში, მაპატიეთ. სადაც დიახაც რეჟიმი რეჟიმია, რაც ცუდია, მაგრამ წესრიგსაც სამოქალაქო საზოგადოებრივ წესრიგს ამყარებენ და მკვლელობები ყოველდღე დღისით მზისით არ ხდება. ჩვენთან მკვლელობა პროზაული გახდა, ვითომც არაფერი ადამიანის სიკვდილი, ხარ ცოცხალი დილით შეიძლება ღამე არ იყო. ჩაგრავენ, გაშანტაჟებენ, გემუქრებიან, უნდა მიიღო. რატო? იმიტომ რომ უნდათ აფიქრებიონ. ეხლა ვიღაც ჩინოვნიკებს ბიძინა ივანიშვილიზე მორჩილებს, მართლა უსიტყვოდ დაქირავებულ შავი სალაროებით ანაზღაურებად მაღალ ჩინოსნებს საზოგადოების არც თუ ისე უმნიშვნელო ნაწილი, რომ ნუ ასეთია რა, მოვაჟდა ბიძინა ივანიშვილი ამ სახელმწიფოს და მიიღეთ რა ეს მოცემულობად. ნუ შეეწინააღმდეგებით, შეეწინააღმდეგებით იარაღს ჩაგიდებ, ხელყუმბარას ჩაგიდებ და ასე შემდეგ. არა. და აი საზოგადოება გათვალოს, აი არსი ფაბულა ამ ყველაფრის, რასთანაც დაკავშირებით ახლა მე მიწევს ძირითადად საუბარი თქვენს გადაცემაში, არის ის, რაც მოვყევი. ვიღაცას უბრალოდ მოესურვა და უნდა რომ ვეახლო. არ ვეახლები. იმიტომ რომ სწორი არის ეს, არ უნდა წავახალისო რეჟიმი, ვისაც უნდა ისე გაიგოს. ნიკა, რთული არ დაგეთანხმოთ, ანუ კრიმინალთან დაკავშირებით ასევე დღეს ნოდარ მელაძის შაბათში იყო ზვიად ზვიადაურის გათავისუფლების საქმის დეტალები, ხო, ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები არის. მარტივად, ხო, გიორგი, ჩემი თხოვნაა რა, თუ შეიძლება რა, საზოგადოება უნდა აქ მე მithქვამს ბევრჯერ და ყველა ოპოზიცია, ვისაც ცვლილება სჭირდება, ის არის ოპოზიცია. ქალბატონი ქეთინოთი დაწყებული, ბატონი არ ვიცი მე ოლეგით და ისე პეტრეთი დამთავრებული. ვისაც ცვლილება უნდა, როცა რეჟიმს ებრძვი, არ არსებობს ცალკე კუნძულზე პოლიტიკური ოპოზიციური პარტიები და ცალკე საზოგადოება. ბოლოს მინდა ეხლა მე მომეკლა ადამიანი ცეცხლსასროლი იარაღით, აი მე 3 თვის წინ მომეკლა თუ როდის იყო ეს 4 თვის წინ მომეკლა ცეცხლსასროლი იარაღით ცოცხალი ადამიანი და 4 თვეში მე გირაოთი გამომიშვებდნენ და პროკურორმა გააკეთა სამარცხვინო განცხადება, სპეციალურად დავინტერესდი, რომ აი საჯარო კომენტარი რა ქონდა მეთქი პროკურორს, როდესაც ზვიადაური გაათავისუფლეს და რა თქვა, რომ აღარ არსებობდაო საფრთხე მოწმეებზე ძეწოლისო. წარმოგიდგენიათ? და ეს უნდა აქციონ დამკვიდრებულ სტანდარტად რა. ხარ ბიძინა ივანიშვილის მაპატიეთ და არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება, ხო ვიყენებ მორჩის, მაგრამ მონა ყველაფერი გეპატიება. ნიკა, ბოლოს მინდა შეგეკითხოთ. გიცხადებენ ბრძოლას, ხო და ამ ბრძოლაში ძალიან ბევრი ქართველი და საქართველოს მოქალაქე ვართ და დასრულდება გამარჯვებით, ხახნო. საჭირო არის პატივისცემა, ურთიერთი გაგება, ძალისხმევა მაქსიმალური, ჭკუა მაქსიმალურად გამოყენებული უნდა იყოს ამ საპროტესტო მოძრაობაში და აი ამ პოლიციურ, არ ვიცი, ზონდერ ჯგუფებს ჩვენ აუცილებლად ვაჯობებთ, იმიტომ რომ მართლები ვართ, იმიტომ რომ მორალური უპირატესობა ჩვენ, იმიტომ რომ ადამიანები ტყვეებად ყავთ აყვანილები, ტყვეებად ყავთ აყვანილები. არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი, ქვეყნის მესამე პრეზიდენტს აკადრეს ის რაც აკადრეს და ამასაც უნდათ, ხო, ეხლა შეაგუონ, რომ საზოგადოების რაღაც ნაწილი შეეგუოს, რომ ის გარეთ უნდა იყოს ვიღაცა ადამიანი ქართული ოცნების დეპუტატი და არ ვიცი ზეთისხილს მიირთმევდეს, ცხოვრობდეს ფუფუნებაში და ქვეყნის მესამე პრეზიდენტი უნდა იყოს ტყვეობაში. უნდა შეაგუონ იმ მოცემულობას, რომ ტროტუარზე დგახარ მშვიდობიანი პროტესტანტი და რახან ლილუაშვილს დავალება აქვს მიღებული, უნდა დაგაკავონ, უმიზეზოდ უბრალოდ. იარაღი უნდა ჩაგიდონ და ხელყუმბარა უნდა ჩაგიდონ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ხარ ოპოზიციის მხარდაჭერი, ხო? ნიკა, ბოლოს შეკითხვით მინდა მოგმართოთ თუ შეიძლება. მივიღო აი ეს უაზრო უწყება, სადაც წავიკითხავ, ვიღაცა გამომძიებელი, რა საინტერესოა, რატომ ეძახი სახელმწიფო გადატრიალებასთან დაკავშირებით ეძახი, ესეთი მოდი წავიდე ვნახო რა ხდება. არავითარ შემთხვევაში. გასაგებია. ნიკა, თქვენი არ არსებობს, მე მანდ მივიდე. თქვენ განაცხადეთ უკვე და მოისმინა საზოგადოებამ, რომ სუშში მისვლას დაკითხვაზე, გამოკითხვაზე არ აპირებთ. ბოლო შეკითხვა მექნება, როგორ ფიქრობთ, რა სამართლიებრივი რეაგირება შეიძლება მოჰყვეს ამას? შესაძლოა თუ არა ნიკა მელია ისევ დააპატიმრონ უკვე აღარ ვიცი მესამე თან მე რამდენი სამართლებრივი რეაგირება რომ მოყვეს, სამართლებრივი საფუძველი უნდა არსებობდეს. საღ აზრს უნდა ექვემდებარებოდეს ასეთი დაბარებები და დაკითხვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაღაც საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება, სადაც ჩემი მონაწილეობა გახდებოდა აუცილებელი. სამართლებრივი ოდნავ მაინც სახელმწიფო უნდა არსებობდეს, კაცო. ლილუაშვილთან ადამიანი, რომელიც არ ვიცი, ყველას უსმენს, იმიდან, რა ქვია, მოძღვარიდან დაწყებული, ფიზიკოსით დამთავრებული და ამ ყველაფრის მტკიცებულებები არსებობს და არაფრიდან მოტანილი რაღაცა უწყება მეგზავნება და მიბარებენ იქ და მეუბნებიან, რომ მოდი აქ ეხლა სახელმწიფო გადატრიალებას რო აწყობდი ან შენ მეგობრებთან ერთად რაღაცა კითხვები გაგვიჩნდა, იმიტომ რომ იქ რომელიღაცა გადაცემაში მონაწილეობას იღებ, მე ეჭვი მაქვს ეს ყველაფერი უკავშირდება, ან ეკა კვესიტაძის გადაცემაში ვიყავი, ან გრიგოლია ინგას გადაცემაში ვიყავი ბოლოს, მანამდე ეკა კვესიტაძის არ ვიცი, ხო, ეხლა ბოლო დღეებში ამ ორ გადაცემაში რატო, როგორ, არ აინტერესებს, არ არსებობს, უბრალოდ უნდათ რომ ანუ მათ პოლიტიკურ დაკრულზე პოლიტიკოსებმა და არა მხოლოდ პოლიტიკოსებმა მუდმივად ვიცეკვოთ და ვიმღეროთ. გამორიცხული არის, ე ბუბლიკები ნულია ამის შანსი. არ არსებობს, ხალხო. არ ვცდილობ წარმოვჩინდე, რომ თითქოს მე ვიღაცას ჯიბში ვუდგები, არა. უსამართლობას და აღვირახსნილობას არ ვემორჩილები, ხალხო. იმიტომ რომ ჩემ თავთან ხომ უნდა ვიყო მართალი, ვცდილობ იქით, რითიც შემიძლია, რომ უსამართლოდ დაჩაგრული ადამიანები დავიცვა და მეტნაკლებად გამოგვდის, სანამ ეს რეჟიმი არსებობს, რომ სრულად ამ ასეთი ადამიანების დაცვა უბრალოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ მთელი ბოროტება დევს და მოკალათებულია იმ მოდულის შენობაში. ეს არის მთავარი დასაყრდენი ამ რეჟიმისა და აი ეს ბურჯები მოდულის შენობის სახით, დიახაც უნდა მოვარღვიოთ და დავასუსნოთ და წავაქციოთ. მადლობა, მადლობა. პირიქით არ მოხდება ეს ამბავი. იმიტომ არც ეკონომიკის სამინისტროზე დგას ეს რეჟიმი არც სოფლის მეურნეობის სამინისტროზე დგას, არც საგარეო საქმეთა სამინისტროზე დგას და არც ერთ სხვა რაღაცა სამოქალაქო სახელმწიფო დაწესებულებაზე. დიდი მადლობა. მხოლოდ და მხოლოდ სუსზე. დიდი მადლობა. მადლობა ნიკა მელიას, რომელიც სუსში გამოკითხვაზე მისვლას არ აპირებს. ნიკა მელია გვერთვებოდა.